მიმდინარე აქტუალურ პოლიტიკურ საკითხებზე საუბარს მომბის სტუმართან განვაგრძობთ პირდაპირ ეთერში პარტია ქართული ოცნების წევრი მომრავლესობის წარმომადგენელი დეპუტატი გია ცაგარიშვილი შემოგვიერთა. გამარჯობა ბატონო გია, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გაგიმარჯოთ, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ბატონო გია, ინტერვიუ მინდა დავიწყო დეოლიგარქიზაციის კანონის პროექტზე და საუბრით. გუშინ უმრავლესობა მეორე მოსმენით დაამტკიცა კანონის პროექტი და ვიცით გადაწყვეტილება, რომ იგი საბოლოოდ უნდა იყოს დამტკიცებული, თუმცა ამოქმედება მომავალი წლის მარტიდან. გავრცელდა ვენეციის კომისიის შეფასებები, ასევე დღეს ევროკავშირის წარმომადგენლობამ და ეგლჩმაც ისაუბრა ამ თემაზე. შეიძლება თუ არა, შეიცვალოს ქართული ოცნების მიდგომა ევრორეკომენდაციების კონკრეტულად ამ პუნქტად დაკავშირებით? თავიდანვე ბუნდოვნება გამოიწვია სიმართლე გითხრათ ამ პუნქტის გაჩენამ, ამ 12 პუნქტში, და იცით, რომ ეს პირველ რიგში გამოწვეული იყო, ეს ბილათრო თქვათ გაუგებრობა. უკვე უკრაინაში მიღებულ კანონის გარშემო მიმდინარე დებატების გამო. იცით თქვენ, რომ უკრაინამ თითქმის წელიწადნახევრის წინ ომამდე, ყოველ შემთხვევაში ეს თუ კარგად მახსოვს, მიიღო კანონი და გადააგზავნა შესაბამისად უკვე მიღების მერე ვენეციის კომისიაში შეფასებისთვის. თქვენ იცით, რომ ზოგადად ჩვენი ტრადიცია ვენეციის კომისიასთან ურთიერთობის სხვა როგორ გითხრათ, შეხედულებებზე, შეფასებებზე არის აგებული და აწყობილი. ჩვენ ზოგადად კანონპროექტებს ვაგზავნით მიღებამდე და ძალიან იშვიათ შემთხვევაში ვაგზავნით მიღების შემდეგ. მე ფაქტიურად არ მახსენდება ესეთი კანონი, რომელიც მიღების შემდეგ ჩვენი ხელისუფლებაში ყოფნის დროს იყო გაგზავნილი ვენეციის კომისიაში. მაგრამ ამ შემთხვევაში უკრაინა მიღების შემდეგ, იმის შემდეგ, რაც პრეზიდენტმა ზელენსკიმ ხელი მოაწერა ამ კანონპროექტზე, იგი აქცია უკვე კანონად, აი მხოლოდ ამის შემდეგ გააგზავნა ვენეციის კომისიაში შეფასებისთვის. ჩვენ, რა თქმა უნდა, სამართლებრივი ტრადიცია საქართველოში არ ქონია ამგვარ კანონმდებლობაზე მუშაობის და აღმოჩნდა, რომ არც ევროპაში არ არსებობს ამგვარი ტრადიცია და ეს თვალნათლივ გამოჩნდა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ვენეციის კომისიის დასკვნაშიც, რომელიც ჩვენ რამდენიმე დღის უკან კოლეგებმა გადმოგვიგზავნეს უკვე სამართლებრივი შეფასებით და შესაბამისად ჩვენ არაფერი არ დაგვრჩენოდა გარდა იმისა, რომ გადმოგვეთარგმნა უკრაინული კანონი და შემდეგ მოგვერგო მეტნაკლებად ქართული სინამდვილისთვის. იქ რამდენიმე ცვლილება იყო მხოლოდ შეტანილი. იგივე გააკეთა, მე რამდენადაც მაგ ინფორმაცია, მოლდოვამ, მანაც ასე გადმოთარგმნა უკრაინულიდან და ჩვენი კანონპროექტიც აიღო სამაგალითოდ და გადააგზავნა ვენეციის კომისიის შეფასებისთვის. ჩვენ თავიდანვე ვამბობდით, რომ პერსონალიზაცია კანონმდებლობის, ეს არის წარმოუდგენელი. აი მე მახსენდება მაგალითად ამგვარი საკანონმდებლო ინიციატივა 11-12 წლებში, როცა აქ მერვე მოწვევის პარლამენტის წევრი გახდით, ნაციონალურმოძრაობამ ამგვარი კანონმდებლობა მიიღო ბანკ ქართუსთან დაკავშირებით და კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებით. აი იმის შემდეგ მე სახელობითი პერსონალური კანონპროექტების განხილვა საქართველოს პარლამენტში არ მახსოვს. ეს არ არის ქართული ოცნების ტრადიცია. ჩვენ წერტილიდან ვენეციის კომისიაც ანალოგიურად ამბობს, რომ პერსონალური გზით რისკის შემცველი შეიძლება იყოს და სისტემური გზას გვირჩევს. კარგია, შესაძლოა ვენეციის კომისია რომ ამას ამბობს. კომისიის შეფასებამ კონკრეტიკა აი ბუნდოვნებაში, რომელზეც თქვენ საუბრობთ. კი ბატონო, კი ბატონო. კარგი კითხვა არის, მადლობა ამ კითხვისთვის. კარგია, რომ ვენეციის კომისია ამას ამბობს, ესე იგი ის დაეთანხმა ჩვენ რბილად, რომ ვთქვათ, კრიტიკულ შენიშვნებს ამ ინიციატივასთან დაკავშირებით, რომელიც შემოგთავაზა თავის დროზე ევროკომისიამ, როცა ამგვარი კანონის მიღების ვალდებულება ჩადო 12 პუნქტში და დღეს აგერ მოვისმინეთ, რომ ევროკავშირის წარმომადგენლობამ საქართველოში ფაქტიურად იგივე დაადასტურა. ანუ ყველანი თანხმდებით, რომ პერსონიფიცირებული კანონი
საქართველოში ვერ შეიქმნება. Და მე მოვისმინე სხვათაშორის გუშინ უკრაინის იუსტიციის ministris განცხადება, იგივე თემასთან დაკავშირებით სოციალური ქსელებით გავრცელდა ეს განცხადება და იქაც უკრაინელებს სთხოვა უკვე ვენეციის კომისიამ და სავარაუდოდ ევროკავშირიც რა თქმა უნდა იგივე რეკომენდაციით გამოვა, რომ ეს კანონი აღარ ამოქმედოს უკრაინამ და ფაქტურად გააუქმოს და გაიწვიოს ეს კანონი უკან. Ჩვენ ერთი დათქმით მივიღეთ მეორე მოსმენით და სავარაუდოდ მივიღეთ მესამე მოსმენითაც და გადავდებთ ამ კანონის ამოქმედებას 24 წლის 1 მარტისთვის. Იქამდე მე მაინც ოპტიმისტი ვარ. Ჩემი მრწამსით შინაგანი ჩემი ბუნება არის და ვფიქრობ, რომ ჩვენ კანდიდატის სტატუსს მივიღებთ აუცილებლად დეკემბრის თვეში ამ წლის ბოლოს და რა თქმა უნდა იმის შემდეგ რაც ევროკომისია ჩვენ უკვე ევროკომისია რომელიც ამ პუნქტის ჩამდები იყო 12 პუნქტში ვენეციის კომისიას მე მინდა სწორედ გაიგოს თქვენმა მაყურებელმა და მსმენელმა. ვენეციის კომისიას არ ჩამოუყალიბებია 12 პუნქტი. 12 პუნქტი ჩამოაყალიბა ევროკომისიამ, რომელიც დაამტკიცა ევროსაბჭომ. ამიტომ ვინც ჩამოაყალიბა, ვინც დაამტკიცა, ვინც ვალდებულებად ეს წინ დაგვიდო აღსასრულებლად, მანვე უნდა გაიწვიოს თავისი ინიციატივა ლეგალურად. Გამჭირვალეთ და საჯაროდ უნდა ითქვას, რომ 12 პუნქტი აღარ არის 12 პუნქტი, ის თუნდაც 11 პუნქტი ან 10, ეს მათი გადასაწყვეტია და ჩვენ ვიწნევთ უკან ჩამონათვალიდან აი ამ კანონპროექტის მიღების ვალდებულებას კონკრეტული ქვეყნისთვის, ამ შემთხვევაში საქართველოსთვის და სავარაუდოდ იგივე იქნება მოლდოვის და უკრაინის მისამართითაც გაჟღერებული. Ამის შემდეგ ჩვენ ვიღებთ ვალდებულებას ამას პირდაპირ გეუნებით ახლა საჯაროდ, რომ რა თქმა უნდა გავაუქმებთ ისე ამ კანონს, რომ ის არც ამოქმედდება. Ანუ ეს კანონი სამართლებრივ ენაზე მტრაჩობილად შეგვიძლია გამოაცხადოთ აქიდანვე, იმ შემთხვევაში თუ კი ევროკომისია და ევროსაბჭო გვეტყვიან, რომ თქვენ არ აქვთ ვალდებულება ამ მუხლის და ამ დათქმის შესრულებისა, რომ მელე რბილად თუ თქვათ რამე გაუგებრობა არ იყოს და ახალი პრეტენზიები არ მოვისმინოთ საქართველოს მისამართით გახმოვანებული. ბატონო გია, პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის შემდეგ პრაგმატული საბჭოს პრეზიდენტმა განაცხადა, რომ დღეს როგორც არასდროს საჭირო არის სისტემური რეფორმები, ინკლუზიურობა და გამჭირვალობა. აქაც არის სისტემური რეფორმები, იგივე სისტემურ მიდგომას აკითხობს ვენეციის კომისია. რამდენად მოსალოდნელი არის, რამდენად დასაშვები არის, რომ ევროკომისიამ არა სისტემური მიმართულებით სულ ამოკითხოს, არამედ საერთოდ გაიწვიოს დეოლიგარქიზაციის პუნქტი რეკომენდაციებიდან? Შესაძლებელია, მეც მაგ ამის იმედი. Მე ბატონ მიშას ვეთანხმები, რომ სისტემური რეფორმები რა თქმა უნდა აუცილებელია და გადაუდებელია და მინდა გითხრათ, უკვე ფაქტურად მესამე ათეული წელია საქართველო ამ სისტემური რეფორმების განხორციელების პროცესში არსებობს და ცხოვრობს და ეს რა თქმა უნდა მარტივი არ არის დამეთანხმებით. ჩვენი წინამორბედი ხელისუფლებაც მანამდე, ვინც მართავდა ამ ქვეყანას, რა თქმა უნდა მეტნაკლებად ყველა ხელისუფლება სისტემურ რეფორმებს ახორციელებდა. ავა თუ კარგად ჩვენ მივდიოდით ამ გზაზე, ქონდა უკან დახევებიც, ჩავარდნებიც, ზოგადად ამ დამოუკიდებლობის პერიოდს თუ გავიხსენებთ ამ 3 ათეულ წელზე მეტ პერიოდს ვიხსენებ, მე ხას უსვავ, მაგრამ სვლა ევროპული სივრცისკენ, ევროპული ღირებულებებისკენ, ევროატლანტიკური სივრცისკენ ზოგადად იყო შეუნელებელი და ეს ასეთაც ასე გაგრძელდება, ამაში ეჭვია შეგეპაროთ. აუცილებლად დაგვერგვინდება, რა თქმა უნდა, ეს წარმატებით ადრე თუ გვიან. მე დარწმუნებული ვარ, საქართველო გახდება სრულუფლებიანი, სრულფასოვანი წევრი ევროპული კავშირისა. და ერთ რამეს მინდა ხაზი გაუსვა, ის მიღწევები, უახლესი მიღწევები, რაც საქართველოს აქვს, არავის არ დაუჭდეს. ამას დაყვედრებით არ ვამბობ მე, მაგრამ არავის არ დაუჭდეს, რომ სწორედ ამ ხელისუფლების მართლობის პერიოდში არის მიღებული. მე ხას უსვავ ვიზა ლიბერალიზაციას, თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებას და სხვა მიღწევებს ევროკავშირთან ურთიერთობის პროცესში მოპოვებულს. და ამას ჩვენ უნდა გავუფრთხილდეთ ერთობლივად, იმიტომ რომ ეს არ არის ქართული ოცნების მონაპოვარი მხოლოდ. მე ვფიქრობ, ეს არის ჩვენი ქვეყნის მონაპოვარი
რომელიც მომავალ თაობებს დარჩებათ და გამოადგებათ და ვფიქრობ ყველანი ერთად უნდა წავიდეთ ამ საერთო ევროპული სახლისკენ. Ერთ-ერთი მოთხოვნაც ევროკავშირის და ევროკომისიის ხომეს იყო დეპოლარიზაციის დასრულება, რომელიც ვერადავერ სრულდება ჩემო ბატონო საქართველოში, თუ გავით დღევანდელ საშინელ ამაზრზენ მოვლენას გავიხსენებთ საქართველოს პარლამენტში განვითარებულს, აბა რამეს ხედავთ რო დეპოლარიზაცია ამ ქვეყანაში? Გარდა იქნება შესრულებული ივნისის ბოლოსთვის. Ასევე თქვენ ამბობთ, რომ ევროინტეგრაციის დასავლური მიმართულებით ცვლის ტემპი არ შენელებულა არასდროს. Რითი იხსნება ის ფაქტი, რომ კონკრეტულად აი ამ მომენტში, როდესაც ჩვენ ვასრულებთ რეკომენდაციებს, მუშაობთ 12 რეკომენდაციის შესრულებაზე, საკმაოდ გახშირდა ჩვენი ევროპელი პარტნიორების ყურადღება საქართველოს მისამართით, გახშირდა ასევე მაღალი დონის შეხვედრები. გერმანიის კანცლერი შეხვდა საქართველოს პრემიერ-მინისტრს, დღეს ირაკლი ღარიბაშვილი უშუალოდ ბრიუსელში იმყოფება. Რა აინტერესებთ და რაში კითხვები აქვთ ჩვენს დასავლურ პარტნიორებთან და ჩვენი ხელისუფლების პირველ პირობას? კი ბატონო, მე ამ კითხვაზე აუცილებლად პასუხს გაქცევ თქვენ, მაგრამ უნდა დავასრულო დღევანდელ მოვლენას დააკავშირებით ჩემი მოსაზრების ჩამოყალიბება, თუ ნებას დამთავთ ის, რაც დღეს ჩვენ ვიხილეთ საქართველოს პარლამენტის თემად დარბაზში, არათუ პოლარიზაციის შემცირებას არ უწყობს ხელს, არამედ აღრმავებს ამ პოლარიზაციას და გადაყავს უფრო საშინელ და მახინჯ ნიშნულზე. Sașinul de mașină nici nu zice. Roța, șeșemul pe pirs camoiicene pe mistuis rom, șeni idee bi ganavco, maciol să seti gauco marte bulit să seti. Esari amazrzare, esari sașineli să nahave, da me picroprom amas sazoga doeba, și a pasep, și a sabam, și a tmi amis didi imedima, kimitoro, cuela persac zguari, ce mu batono. Ყველაფერს, მათ შორის დებატებშიც, პოლიტიკურ დაპირისპირებაშიც და იმაზე უფრო ამაზრზენად, იმ ქალბატონზე უფრო ამაზრზენად იქცეოდნენ ჩემი კოლეგები, რომლებიც ტაშს უკრავდნენ აი ამ საშინელებას სხდომათა დარბაზში. ეს იყო ავაცანახავი პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით მოვლენა. Მე ბევრი რამ ინახავს საქართველოს პარლამენტის სხდომათ დარბაზში და მათ შორის ესეც არის იმ საშინელებათა რაღაცა სურათში და იმ კალეიდოსკოპში თავის ადგილს, რა თქმა უნდა, ჩემ აკმაში და ჩემ წარმოდგენაში ნამდვილად დაიმკვიდრებს. ეხა რა შეეხება გახშირებულ ვიზიტებს, როცა ჩვენ დავდივართ ხშირად ევროპაში და არამხოლოდ ევროპაში, ამას ჩვენმა პოლიტიკურმა მოწინააღმდეგემ დაარქვა დაბარება ჩვენი ხელისუფლების სათხაც. მაგალითად, შოლცმა დაიბარა ღარიბაშვილი. ეხლა დღეს მე არ მომისმენია, უბრალოდ ვერ მოვიცალი ამისთვის, საუბრობთ იტყვენ, რომ მიშელმა დაიბარა ქართული დელეგაცია და ღარიბაშვილი ბრიუსელში. როცა აკაურიში საშინაო საქმიანობით არის პრემიერი დაკავებული და უამრავი საქმე აქვს მასაც, რა თქმა უნდა, და მართველ გუნცას და მთავრობას, და არ არის ხოლმე ესე გადაბმულად ხშირი ვიზიტები, იტყვია, რომ აი კარი გამოუკეტა ცივილიზაციამ საქართველოს მთავრობას და ქართულ ოცნებას და არავის არ უნდა მათთან შეხვედრა. ამიტომ ეს ცოტა იუმორის უნგრელია ნამდვილად, ეს პოლიტიკური სიბრიყვე, აი ესე ამას დავარქვე მე ჩვენი ოპონენტების მხრიდან ხშირად გამოთქმული. მთავრობას აქვს თავის დღის წესრიგი, პარლამენტს აქვს თავის დღის წესრიგი. თქვენ იცით, რომ აქაც უამრავი დელეგაცია, რა თქმა უნდა, ვიზიტად არის ჩასული ევროპის დედაქალაქებში და მთავრობაც ძალიან ხშირად და დაგეთახვევით სტუმრობს ხოლმე ევროპის სხვადასხვა დედაქალაქს. ეს ასე გაგრძელდება. რატომ არის ეს ასე გახშირებული? რა თქმა უნდა, მათ შორის კონტექსტიც არის გასათვალისწინებელი. ახლოვდება ოქტომბრის თვე, როცა უკვე ევროკომისიამ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება საქართველოს კანდიდატის სტატუსთან კავშირები, და რა თქმა უნდა, ახლოვდება დეკემბრის თვე, როცა უკვე ევროსაბჭომ უნდა გამოაცხადოს ფორმალურად ამ გადაწყვეტილების თაობაზე. რა თქმა უნდა, საქართველოს მართველი ძალა, პარლამენტი, აღმასრულებელი ხელისუფლება სისხორცეულად არის დაინტერესებული იმითი, რომ კანდიდატის სტატუსი მოიპოვოს საქართველომ. მოიპოვოს საქართველომ კანდიდატის სტატუსი და არა ქართულმა ოცნებამ, ხვდებით? აი მე ესე უყურებ ამას. და ჩვენი ოპონენტები ამას ყველაფერს პოლიტიკურ ჭრილში ხედავენ და არჩევნების კონტექსში ხედავენ, რომ ჩვენ რომ მოიპოვებთ საქართველოსთვის
am status, isini picrobero, mat tauzar da ncemi ahali ambaui, e kneba tukwe, da, ratkma unde damar stabien, arčenu și marlu bagadat se mișcă. Amis gare și damar stabien, colașem tkoș damar stabien, arčenu și tu gag zelebena eset, ubedurebas, raz drezdaat, es, sakartos palamici, marlu batkunda, tkoen makurebas. Să parlăm de omul ăsta, obișnuit, partea cartului, obișnuit, deputatul Ghiața, care își ulipa suhobda, moambi, să-și